Hello, მოგესალმებით, მე ვიჩ მეგობრებო, ყველა დღეს მე წარმოგიდგენთ CSGO Wingmans. Დათასთან ერთად. მოგესალმებით. მოგესალმებით, დათა, დათა მოგესალმებით ოფიციალურად. ხახო, ამას უეჭველი ვიგებთ, აი, სამირე მატჩი მოვიგეთ უკვე და ამასაც უეჭველი ვიგებთ, თუმცა. Ой, куда я? Куй, куй. Чао, саба. Аум шихарус. Ишу кинамат куда я иду? Мо, гашауда. Миди, моқали. Дамац хаде змау, дагихра че, хо? А, дами. Эглоуа. Рато ишине чеми. კი ეშინიათ შენი კი ვაგული ქათამი იყო ამ ქათამა ხო შა კოპიკი კეთეთი ძაულ 80 ვარ არა ნახე აქ რა უნდა ხა იცი ხო რა უნდა ხა სტეირია მეორე ზევით ის გავაკეთოთ რამპი მოდი მოდი რამპი დადექი რამბუშტი დიგლით 1 2 3 მიდი რა მოხდა? მარტო გიში შევლო, ახ რა წავა. რა შევლო, გეი ხوار ხარ მაგრამ. ხო, გეი, გეი. არა, მე გოგოები მიყვარს. მე შეგინა ვითამაშო, ხო? არა, ვიდეო თუ კარგად ჩი. დამთავრდა კი. მალე გაფიქა ტვის ჭამო. შივტი რატო და ყონ. გავარტყი კომენტარი. არა, გავარტყი არა 50 ჰედშოტი წე. აუ ბიჭო, აი ვიდეოს ვიღებ თქვენ მაინდამაინც მე რეალი პროები. მოჭები. ხო, ჩვენ ყველა მოვიგეთ და ეხა დაგვენ. მე საყაში გადავიდი ხო ხო მომიდოდი. ჩო. გადახვედი რო? გადავედი. აუ ეშ. ვერ გავარტყი. აუ ედაკა ჩოდათა. ის მეორე ჩოდათა. დასს. Yes, მე უნდა. ეს გახურებაც კი არის, გახურებული ცვარტკიოს, მაგრამ ვაგებ, ანუ ის რატო ფორას ვეძებს, ანუ ჩვენ კეთილი ხალხი ვართ, ანუ ჩვენ გვინდა რომ ხალხმა გაიხაროს და არა დაარეიდოს, ანუ კაი ხალხი ვართ, ხო ხდები? ესპანურის მასწავლებელი მატრინი აგიერია. აუ ეს ახალი. აქ შევათი. გან სამა. გაგიპინდა ხო? კი. ხმაზე შევატყვე. ისეთი რობოტის მაქონდა რომ მეც გაგიპინდა. მე პინგავს. ხო, დღეს CSGO-ზე შევიდე დათა. გამოიტანე ისეთი სკინები რომ ჩემ ინვენტარს ჯობია. გამო. ესეთი. რა უბრალოდ. აი ეს ჩემი სკინია ისე მომდამიწეიდოს ერთხელ. რა შენი არა ბაბუა ჩემი. ალეკო გამატარე. გამატარე ხო გესვით ხო შეიძლება გეხე. გამო, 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 გამო. რატო ისროლე? ორმოსი წამი. აპარტამენ. რა სადარია ნე? აა, გეხედო. იქ არის პიტი. გავარტე, გავარტე. არ დაერხა ალბათ, ხანახე, ხანახე. მოვიდა. მოვიდა, წავიდეს. ნახე, ცოდი? ეს ეს აუ აი ვიცოდი მაგრამ აი მაგაზე ფიქრობდი ხა იქით არ დამადგენს მე აი ვიცოდი ვაიმე თენგის ნოდარი რა გაშკენია ჩამნელებული ერთერთი ხარეს ყნა ბათუს ყარი ეს ცის აუ არ ვიცოდი მამადობა რომ მასწავლე არა ფრიშე ჩემისა გადატენე რა იქნება. ეხა ტენს ნაის. ეხა მოვიდა ერთი ცხელი. ვაო! კი აღარი ხო. ანუ ის როგორი პონტი იყო, რომ აქამდე უნდა ბევრი უნდა ცოტა უნდა გაგერტყა იმისთვის და მოკვდარიყო მალე. და იმისთვის გაგშებდა ტყვი ეგეთი პონტია, მეხტი? მე დავამოღამე. რა გინდა? ფლეშბენგი. რა მინდა? ბევრი რამე მინდა. ის გოგოს შემცამ აპარტამენტზე ადის ეს დაბა რას მიფლაშებ შეყურკამ
აპარტამენტზე ვინ ადის? აღარავი, მე გამარტყინე ფლეში და ანუ სხვანაირად ვაპირებდი, მაგრამ კაი ბიჭო წესი. მომიხვდა. ჰო, კი, აქეთ ვიყავ. აუ მოვალ რა, ნახე პუ. მოჩვეჩო, უნდა დაკაჩოთ ხან ახ. ნელაკენი არ გაგძულ. ჩაკულკულიო და ჩა გეჯვია სო. და მონ უგეშინია ჩემი ბრატია. მოვიდა. მოვიდა კი არა. ტაბლერი იქნება ხოლო. ახლა ქოშერი მაქვს ხოლო, ხო ხო. ლარად ვიყიდე. ფალდობაზე. დაპლენტე, დაპლენტე. პლენტა დამიჩავი. ლაბარია. ლაბარია აკა. კი, დაპლენტე, შეგვიძლია დაპლენტე. აქედან მოდი, მაგრამ აქედან, აქედან, აქედან. ხომ აქედან მადიყურე შენ, მე აქ. Tell me what you really need. Eina, ამ მომგერალაზე. ერთო სექსი. გაიჯვი. და ვიცოდი რომ ამდიქნებოდა, აი ვიცოდი. წეგან თქვი მაგას. გულშია. მე დაკაჩე. როგორ იყოს ვაფშე? კაი იდეა, კაი ხარ. ვერ დადეფიუზებს? შაბა დადეფიუზებს გაურაში. ვერა. ეხლა დადეფიუზებს მე ვიყო აქლემი. არ ვარ აქლემი, აი ბომბი არ იტყვება არაზურს. თქვენ მანდ ხო ლაიქით 100%-იანი, 100 subscribe-ებით 100%-იანი და ასევე აზიარეთ Facebook group-ზე, Instagram-ზე თუ გინდათ, ანუ გააზიარეთ, არც ასე, არ იგით რამებს აზიარებენ, ვიცი? და გააგზავნოთ ყურება ეხლა. ვიშიში ყო ხაი და შენთვის ჩემს იყოს. So gay status. დანაც გადაგარტყავ და გადაგისო და შეგის. არა, არ ეს ბანდაგედა. ესი წოდი ნახე, მე რე აქ ისური ამას. ყველა დღე რომ მიქცა. და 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 მალე მალე მალე. ისური კიდე ერთხელ რა. არ მაქვს არაფერი. არაფერი. აქ არის. პიტი არის ერთხელ მე მგონი. ქათამი რატომ მიდის პიტისკენ? აკეთ არის. ურშ. მოიცა თუ მოგადოტენო? აი, გადოტენო. და თან მოკვდე. აუ, რა кай ხა? ვა, თითები რატომ უკი? რა სუტყვით მაო? მაგიდას. ფოცხალი ხარ ზმაო? რა? კაი, ეხა ნახეთ ხალხო. აქ ისვით ესე ფლეშ, გამოტრიალებით ესე. აა ისე ესე რა გაგიფლეშეს, კაი. ეგრე. არ გაიფლეშენ უღარა. აქი უდა. აი ესე აქ ახალ. დაიჯი. და ჩემ გუშტელი ამბობ. ვაი, ხარ პიტი. პიტი კი არა. რა პიტი, კაცო, პალასი. იოცა მე შევარა. მინდა მოყვა ჩემი გუშინელი ამბავი. აქ არის? აუ, რა თქმად ეს 99 გავარტე. რადო შენი გუშინელი ამბავია, მანდ არის. აი, მე რე იყო. მე დიქო, ქო, ქო. აი, ეგ მან დაგიწერა. აა, დიგრი ჩემი არის. ხო, ვინმა შევიდები თუ მოგწონთ, დამიკომენტარეთ და კიდე გავაგზავნებთ ხოლმე ესე. სხვადასხვა მომენტს ნახავთ, გავისა, დავათვალიერებთ, შევისწავლით, ისტორიას გადავიღებთ ამ აპებზე. ისტორიას ჩემულენს შევიცე. შევიცე. დოს მე ომაცად და. მიდი მიდი. მოვედი. საღო, 120 კილი მაქვს ხო სტატრეკზე? ხო, კაი კაცი ვარ. რამდენი? 120. ვირის პლეზი 120 დი. ე, საღო, საღო. აი, ათერსის კინი და თამამაც არ მოღელოთ კიდე რომ მაქვს. ანუ არა, არა, არა მოხავს. ის არის? ლონგი? შენი მომეხარ მალე. გამიფლეშა, იმ ფლეში მომწვა. ხო, ჩუ. არში. აკედენ არის. არა? აქ არის, აქ არის, აქ არის. 26 მინუტს. აი, შე, შე. ბომბი აქ არის. არ ძალიან საინტერესო ისტორია შეიძლება თქო გუშინ რა. აი, დაი, დაი.
ყველა თუ საყვარელი საერთოდ ბომბა ამაცალა გაჩუნდი თავმა უნდა მეჭამა რა და შაუმის ეს გაჩუნდი ჩუმად რა ვოლტი გამოვიძახეთ რა მე და ჩემმა საბმა ძმაკაცმა და მოვიდა რა 45 წუთი ნაო მოვიდა 45 წუთი რა და ეს თემაა რომ ძალიან დაგვიღამო ყო 2 საათი გახდა და ჩანს თონდა ეს რაღაც და დაჟი მაქანაკეთი გვატარებს რა თქვენ მოგცეთ ამას მოგცეთ თუ როგორ აკარჩე რა და ბოლოს ჩაყალიბ და თამდა მოგწამეთ ხა რა ჭამეთ და სახლებს შეხად ერთ კიდე სახში უნდა შევიდე ყველა და ჩემს მოი გაუწრება გასაღები მომეხარე გასაღები შეუდე ყარებს და ყარებში ცი რა მოხდა არ გაიღო არ გაიღო და დაჩერ ჩაუკეტიო იქიდან მოდი იქიდან ხო ჩამ აუ შუ რაღაც სანტიმეტრები დამაგა ჩუ სანტიმეტრები რამდენ 1 ჩემბერ ჩემბერ ხო და იცი რა მოხდა კაროჩე კარ დავიკ ქუჩაში ჩაუკეტე გამი და საშინელება იყო ძმებო წელი ღავე მემაყურებინა მე საშინელებს მოვედი ჩუ ალეკო ორივე ისე იცი როგორ არის ან ჯვარ მე ლაპარაკი ხო აუ კაი ძმაო რა კაი გაჩუნდი რა რა ეს ლაპარაკო რატო რაშავ რატო რაშავ შე აუ დათა შენი ბრალი აი გარაშავ და დამადგა ესე ჩინს გამო ორივე იქნა ერთ ერთი ერთი ორივე ერთად მომის სად იყავი რა სა მოდის. აუპია. ვიცი. ვაიმე. აუ გააჩუმ. წავიდ გარეთ. აი, აი რა კაი იყო ხახო. აი დააფიქსეთ ეგ მომენტი. ჩემი ჯობია, საბა გამომიგდე ხო ჯობია ჩემი. კი, კაცკი. გამომიგდე. გამომიგდე. სად გამაქ ეს ჩემი? ხო და გაგიცვალო და შეხედე. აი ხარ არ მოკვდე მოდი ვარ აუ მინუს 51 აქეთ მოდის აქეთ კენაკი აქა ეს ესე აკათი კი აკათი ხო მან თავკე უბრალოდ დაუმიზნე ჩუმად რა ვინ წეს გამანებს თავი ნუ წერთ აი ჩადე აუ კაი დაჩა რა დაჩა დაიჯვი საბა არ მაინტერესებს რა აი მოგება მინდა და რა უნდა მოვიგოთ მაგ ნიჩია დამიწოვა ამან საბა რა გინდა იმ გოგოს თავს გაფიცებ და რა იმ გოგოს თავს გაფიცებ და წნა ეხლა მითხარი კარგი გაპატი კარგი გაპატი არ იყო ძარი ახენერც კაცი აი ხარ? აქ ამ რა შევშება კონექტორი. აუ, ვერაფერი ვერ გავარდე. დარგი, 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 დარგი და. სად არის? არა, სიქე მოვეჭალი. არა. მე აქ. არასე. палас მე ვადევნებ თავ არა შენ არა ვა აქ არის ქვევი აი მაინც დავკრა ჩი იმიტომ რომ პრო ვარ ხახო აი მე რო პრო ვარ ეგეთი პრო არ არსებობს აი კაცო დაალექთ ეს ვიდეო გამოიწეთ არხი კარტი ყავით და გნახავთ შემდეგში და თარიყო ჩვენთან ერთად კარტი ყავით ჩა ჩა ფის